საღამომ შედობის BMG-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურს, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. Რამდენიმე დღეა დარჩენილი 1 დეკემბრამდე, როცა ეგრეთ წოდებული მწვანე პასპორტების სისტემა უნდა ამოქმედდეს და ანონსებულ ცვლილებებს ეკონომიკის სამინისტროში გასულ კვირას ბიზნესთან რამდენიმე შეხვედრა შედგა. Შეხვდნენ როგორც რესტორატორებს, ისე სასტუმრო ბიზნეს წარმომადგენლებს. Არ გვინდა ჩუმად რამის კეთება, ეს სიტყვები ჰოტელიერ შაო ალავერდაშვილს ეკუთვნის. Როგორ ხდება? Ხდება ახალ რეგულაციებს სასტუმრო ბიზნეს ელენე გოგბერაშვილი მოგესმენებს. Kerzo sectorii schmasele ne mogi să almăm begismeți. Beca ecrit unde bulim, cu ane pasporte bis, chema stand, dacă și repit restauratore bis, gans, obă bim, a urebuli sus, arga dar is nobili, și muzuri au patru orive sectorii. Cu ane pasporte bis, sistem is am ocupate bis, sanat, tot rem de mocmadi și es gudo bis, mox na sit house. Macioris ertertic critic uli sa către kerzo sectorii sus, od sami sa atis șemdgom, operire bis și es gudo. Sastumro bis, de restaurant bis, federației prezidenti, și alba ala verdașului, am obsom cu ane pasporte bis, chema, business is garco, cu adaris, nehiam tom, ahali რეგულაციების საპირწონედ კერძო სექტორს სჭირდება გარკვეული წამახალისებელი გადაწყვეტილებები. Ეს საკითხი დაისვა მათ შორის გასული კვირის ბოლოს ეკონომიკის მინისტრის მოადგილესთან შეხვედრაზეც. Ახლა ბიზნეს მოლოდინი აქვს რომ ხვალინდელ საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე მათ მიერ დასმულ საკითხებზე კონკრეტული გადაწყვეტილებები გახდება ცნობილი. Მოდი ვთქვა რომ ეს ნახია, ხო, ჩვენთვის ზედმეტი დავალებაა ჩვენთვის და ამისთვის საპირწონედ გვჭირდება რაღაცა ბენეფიტი, რაც რეალურად ჩვენი წარმოდგენით იყო ის, რომ ის შეზღუდვები, რომლებიც ჰქონდა სასტუმროებს, იგივე საკონფერენციო სივრცესთან დაკავშირებით, იგივე სარესტორნო სივრცესთან დაკავშირებით, შვედურ მაგიდებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, ამის გამარტივება უნდა მოხდეს. Თქვენია, რომ იმ დათმობებზე, რაც დათმობასაც და რა რისკებსაც იღებს სტუმარმასპინძლობის სექტორი, მგონია უნდა წამოვიდეს სახელმწიფო და შეგვიმსუბუქონის შეზღუდვები, თუნდაც საათობრივი ერთ-ერთი საათის მერე გახსნან რესტორნები, კაფეები და ბარები, ასევე მოგცემენ იმედი მაქვს, მოგცემენ სახალხო ღონისძიებების ასე ვთქვათ მართვის საშუალებას. Როგორც ჩაივლის ახალი წელი და მიეცემა თუ არა ბიზნეს სრულყოფილი საქმიანობის შესაძლებლობა, ესა კიდევ ერთი საკითხი, რაზეც კერძო სექტორი მთავრობისგან კონკრეტულ გადაწყვეტილებებს ელის. სასტუმროების წარმომადგენლები ჩვენთან საუბარში განმარტავენ, რომ არ სურთ კანონის გვერდის ავლით საქმიანობა, ამიტომ ხვალვე სჭირდებათ პასუხი, რა რეგულაციებით შეძლებენ სტუმრების მიღებას ახალ წელს. პირდაპირ ვიძახი, არ გვინდა ჩუმად რამის კეთება, არ გვინდა რაღაცის დარღვევა, არ გვინდა რომ გვეშინოდეს რაღაცა ახალწელს შემოსული შემოწმებლის, რომელიც დამაჯარიმებს ახალწელს. Არ გვინდა, გვინდა, თუმცა პირდაპირ ვიძახი, რომ ძალიან ბევრი სასტუმროს და რესტორანის აქვს იმის საშუალება, რომ რაღაცა მოვლითი გზებით, სხვადასხვა, ესე ვთქვათ, ბჭყალებში ვთქვი, ლაზეიკებით რაღაცა გააკეთოს მაინც. პასუხი გვჭირდება ხვალვე რეალურად რა. პასუხს ველოდებით ხვალ, რას ვაკეთებთ? Ანუ ვიკეტებით ისევ ახაცერ 11 საათზე ვაძინებთ სტუმრებს, მოვიგონოთ ჩვენ თვითონ რაღაცა გამოსავლის ხერხები, თუ თავისუფლად ვისუნთქოთ. Უნდა იყოს აუცილებლად შემოღებული გარკვეული დაშვება და კომპრომისი, რომ ახალი წლის ღამეს და 1 იანვრის ღამეს შევძლოთ ტურისტების მობილიზება და შევთავაზოთ სრულფასოვანი სერვისი, რასაც იღებდნენ აქამდე. თავისთავად ყველა ტურისტს და ყველა დახსრეს ექნება მწვანე პასპორტი. დავიცვათ კი ბატონო მაგიდებს შორის დისტანციას, დავიცვათ მაგიდებზე ადამიანების რაოდენობა, ოღონდ შევძლოთ არა 11-მდე, არამედ მინიმუმ 2-3 საათამდე მაინც, ყველაზე ცუდ შემთხვევაში 3 საათამდე მუშაობა. საერთოდ თუ მოხსნიან ამ 2-3 დღეს და მისცემენ ბიზნეს ამუშავების საშუალება სრულად, ეს იქნება ძალიან კარგი. Როგორც სარესტორნო, ისე სასტუმრო ბიზნეს მოლოდინი აქვს, რომ ხვალ საკოორდინაციო საბჭო ყველა იმ საკითხთან დაკავშირებით იმსჯელებს, რაზეც ეკონომიკის სამინისტროში გამართულ შეხვედრებზე მიიღეს დაპირება. ნიშნავს თუ არა მწვანე პასპორტის სქემის ამოქმედება მოქმედი შეზღუდვების მოხსნას ბიზნესისთვის, ამ კითხვას პასუხი წესით ხვალინდელ ბრიფინგზე უნდა გაიცეს. Შუს მწვანე პასპორტების ამოქმედებამდე დაახლოებით 7-8 დღე რჩება და ნახოთ 1 დეკემბრის შემდეგ როგორ იქნება მდგომარეობა დასრულების ნაწილი მათ შორის. მთავრობის მიერ დაანონსებულმა ახალმა სოციალურმა პროგრამამ, რაც 200,000 ადამიანის დასაქმებას გულისხმობს, ჯერჯერობით უფრო მეტი კითხვა დატოვა ვიდრე პასუხი. პრემიერმა განმარტა, რომ წლის ბოლომდე დეტალურად გავიგებთ, როგორ აპირებს ხელისუფლება ამ ხალხისთვის
სამუშაო ადგილების შექმნას და რა გავლენას იქონიებს ეს პროცესი სოციალურად დაუცველთა ბაზაზე, რაც ჯერჯერობით მხოლოდ იზრდება. Ამ გეგმის გარკვევამდე კი საქმის კურსი კერძო სექტორის პოზიციებს შემოგთავაზებთ, არის თუ არა ცალკეულ დარგებში კადრების დეფიციტი და სიღარიბის შესამცირებლად მთავრობის ხედვებით, რა შედეგებს მივიღებთ შრომის ბაზარზე. დავით ჯალაღონი ესაუბრა ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს. დავით, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა. თავდაპირველად უნდა აღინიშნოს, რომ ყველა, ვისაც ვესაუბრეთ, თან ხმდება ერთზე. სოციალურად დაუცველთა ბაზაში მართლაც არიან შრომის უნარიანი ადამიანები, რომელთაც თუნდაც სოფლის მეურნეობაში სეზონურ სამუშაოებზე დასაქმებას გრძელვადიანად და სტაბილურად სოციალური შემწეობის მიღება ურჩევნია და ეს ვითარება ისევ მათ საწინააღმდეგოდ მუშაობს. მაგრამ მეორე საკითხია, რამდენად არის საჯარო თუ კერძო სექტორში 200,000 ადამიანის დასაქმების შესაძლებლობა. ამ კითხვით ჩვენ დამსაქმებელთა ასოციაციას მივმართეთ, რომლის აღმასრულებელი დირექტორი ფიქრობს, რომ პანდემიის პირობებში რაიმე მოლოდინების შექმნა რთული იქნება, რადგან კერძო სექტორს ჯერ კორონავირუსის გავრცელებამდე არსებული პოზიციები არ აღუდგენია. Pandemiis perioada ce vor dar avinicis momdevno tvoebis ganalobashi ra situatsia ikneba biznesi ramdenat daupundeba im satsqis machnebis romelis magalitat 2019-chi khonda tu aragdka asitvot biznes protsesebi da ekonomika chovlit tsar daubronda da asitvot is asitvot gaumjobesebeli machnebleb romel chven gvinda rom iigot momdevno tsqlebis ganalobashi is tu aras dadga akhenan nu shesabamisat rtuli ikneba თუნდაც ორწლიან პერსპექტივაში გარკვეული ისეთი პრომოზები დაკეთილია. საზოგადოებრივი სამუშაოების შექმნაზე საუბრისას მთავრობის მეთაურმა გუშინ ისიც თქვა, რომ კერძო სექტორშიც არის კადრების დეფიციტი. ჩვენ ამ თემაზე კომპანია დიუს მართლ პარტნიორს ვესაუბრეთ. თამაზ დაუშვებლის საკუთარ ბიზნეს გამოცდილებაზე დაყრდნობით ამბობს, რომ მას დღესაც უჭირს ბაზარზე კვალიფიციური კადრების მოძიება. Ძალიან დიდი დეფიციტია ტექნიკური კადრების ხრივ, საინჟინრო კადრების ხრივ, მათ შორის ჩვენს კომპანიაშიც და ვფიქრობ, რომ თუ მოხდება არსებული კადრების, რომლებიც არიან უფასოდ ადამიანების, რომლებიც არიან დარეგისტრირებული, სადღაც სოციალურ დახმარებას იღებენ, თუ მოხდება მათი გადამზადება იმ პროფესიებში, რომელზეც არის მოთხოვნა, სამშენებლო დარგში ძალიან ბევრი პროფესია, რომელიც არის მოთხოვნა, ესეთი ელექტრიკოსების შემდგომები, მონტაჟები, ვფიქრობ, რომ ისინი თავისუფლად შეძლებენ, რომ იშოვნონ და მოიძიონ სამუშაო ადგილი. მართალია, მთავრობას სურს უმუშევრობისა და შესაბამისად სოციალური ხარჯების შემცირება, მაგრამ მათივე მოძიებული სამუშაო ადგილებით რა ეფექტს მივიღებთ შრომის ბაზარზე, ეს მეორე საკითხია. ბიდიოს მართველი პარტნიორი ზურაბ ლალაზაშვილი ფიქრობს, რომ მთავრობამ განსაკუთრებული ყურადღება ფუნდამენტურ პრობლემებს უნდა მიაქციოს, რაც კერძო სექტორს ახალი სამუშაო ადგილების შექმნაში დაეხმარება. სიღარიბის დაძლევა სჭირდება, მაგალითად ისეთი პროექტების განხორციელება, როგორიც იყო ჰესები, ხო ჩვენ, რომელიც შეჩერებულია. გრძელვადიანად ჩვენ წარმოვიდგენთ სიღარიბის დაძლევას, რომ მხოლოდ და მხოლოდ კერძო სექტორის განძლიერებით არის შესაძლებელი. კერძო სექტორი განვითარდეს, ამიტომ ამისთვის საჭიროა ბევრი რაღაც ჩვენ ქვეყანაში. დაწყებული წინა, როგორც აღნიშნეს, ეს განათლების ფუნდამენტური პრობლემა, რაც გვაქვს, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ქონდეს ისეთი გარემო, სადაც სამართლიანი თამაშის წესები დამკვირდება ყველა ბიზნესმენისთვის თუ დამწყებისთვის არსებულისთვის, იქნება ინვესტორებისთვის რეალურად ხელშემწყობი გარემო, როდესაც მათ არ დაჭირდებათ წლები ვიღაცისთვის ლოდინზე რაღაც გადაწყვეტილების მიღებაზე და ასე შემდეგ. მთავრობის ახალი სოციალური პროგრამის დეტალები თუ როგორ აპირებს 200,000 ადამიანის დასაქმებას, რამდენიმე კვირაში უნდა გახდეს ცნობილი. ბექა, მადლობა. დავით ჯალაღონია, სამ სოციალური პროგრამის დეტალებზე ცხადია მაყურებელ საქმის კურსში ჩავაყენებთ. გამოშვების ბოლოს გიტოებთ სიუჟეტს. ენერგო მომხმარებლები საქართველოში ყოველწლიურად საშუალოდ 5% იმატებს. ქვეყანაში და მოთხოვნას ვერ აკმაყოფილებს, ამიტომ ჩდება საჭიროება საქართველომ მეტი ელექტროენერგია უცხო ქვეყნისგან შეისყიდოს. თუმცა არსებობს უფრო გონივრული გამოსავალიც, ენერგო ეფექტურობის გზა, რომელიც ნიშნავს მეტ სარგებელს და ნაკლებ დანახარს. სწორედ ასე ქვია ევროკავშირის ენერგოეფექტურობის კამპანიას, რომელიც უკვე წლებია საქართველოში ხორციელდება. პროგრამის ფარგლებში ევროკავშირის ელჩი იმ საწარმოებს სტუმრობდა, რომლებსაც ენერგოეფექტურობის საკრედიტო ხაზით ისარგებლეს. სალომე მეცხვარიშვილი დეტალებით. თუ თქვენ
თქვენ ბიზნესს ფლობთ ან მართავთ, საქმიანი შემოთავაზება გვაქვს. წარმოიდგინეთ, რომ თქვენი კომუნალური ხარჯების 30% ზოგავთ. ეს ნამდვილად შესაძლებელია, თუ ენერგოეფექტურობას აერჩევთ. შესაძლოა სხვების გამოცდილება გჭირდებათ. მაშინ კახეთში სამგზავროდ მოემზადეთ. Ეს კახეთის გული, თელავია, გასული საუკუნის 30-იან წლებში ისტორიულ შენობაში მოქმედი სასტუმრო ევროკავშირის მხარდაჭერით აღადგინეს და ვიზიტორებს საერთაშორისო ბრენდი Holiday Inn შესთავაზეს. Თამასა მაღალი იყო და დამფუძნებლებმაც უკან არ დაიხიეს. მომზადეს საინვესტიციო პროექტი და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის პროგრამის საკრედიტო ხაზით ისარგებლეს. შეღავათიანი სესხი შენობის რემონტს მოხმართა, შეიცვალა კომუნიკაციების, ელექტრო და გათბობა გაგრილების სისტემები. Ჩვენ მიზანი თავიდანვე იყო სასტუმრო განსხვავებული ყოფილიყო ჩვენი კონკურენტის სასტუმროებისგან, რადგან ჩვენი სასტუმრო არის საერთაშორისო ბრენდის და რა თქმა უნდა სტანდარტები განსხვავდება და ჩვენ ამისთვის მივიღეთ მონაწილეობა EBRD-ის პროგრამაში, რომელიც მოიცავს ხარდაჭერას, როგორც ფინანსურს, ასევე ტექნიკურს. თავიდანვე აქცენტი კეთდებოდა ენერგოეფექტურ დანადგარებზე და დროის იმცირე მონაკვეთში, რაც სასტუმრო უკვე ოპერირებს ბაზარზე სულ რაღაც 2 წელია, ჩვენ უკვე ხედავთ ენერგოეფექტურობის შედეგებს, რაც მოიცავს დაახლოებით 30%-იან დანაზოგს. 1,670,000 ევროს ღირებულების სესხი ევროკავშირისა და EBRD-ის პროექტის ფარგლებში ყვარლის ტბის კურორტმაც მიიღო. პროექტის პირობების შესაბამისად კომპანიამ სესხის 15% უკან დაიბრუნა და ისევ ბიზნესის განვითარებას მოახმარა. მიღებული სესხით სასტუმრომ ახალი ენერგოეფექტური შენობა აამუშავა, რომელიც 150 სტუმარზეა გათვლილი. Თბილისსა და ბათუმში გადავინაცვლოთ. ნოვა სამშენებლო და სარემონტო მასალების მწარმოებელი ქართული კომპანიაა. ამბიციური მიზნით ჩაანაცვლოს იმპორტირებული პროდუქცია. საწარმოებს თბილისსა და ზღვისპირეთში ფლობენ და უკვე ექსპორტზეც ფიქრობენ. ამისთვის კი ევროპულ სტანდარტებთან დაახლოება დასჭირდათ. ევროკავშირთან ურთიერთობამ და EBRD-ის ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკთან ურთიერთობამ მოქცა რამდენიმე დამატებითი ბენეფიტები გარდა სასესხო ურთიერთობისა. ეს იყო პირველ რიგში ურთიერთობები, რომლებიც არეგულირებდა გარემოს დაცვის, შრომის უსაფრთხოების და ენერგოეფექტურობის საკითხებს. სწორედ აღნიშნული მიმართულებების ევროკავშირთან ერთად გავლა მოქცა ის, რომ ჩვენ მივიღეთ დანადგარები, რომლებიც არის ენერგოეფექტურები და რომელთა ენერგიის დაზოგვა შეადგენს 15%-ს დაახლოებით. Გარდა ამისა, მისი ზემოქმედება გარემოზე არის მინიმალური. ენერგოეფექტური სისტემების დანერგვაში საქართველოს ევროკავშირი ეხმარება. იხვეწება და ევროკავშირის რეგულაციებს უახლოვდება ქართული საკანონმდებლო ჩარჩო. ასევე მიმდინარეობს მუშაობა თერმორეაბილიტაციისთვის საჭირო ფინანსების მოზიდვასა და მდგრადი ენერგიის მიმართულებით ინოვაციების დანერგვაში. Ჩვენ აქვართ იმისთვის, რომ განავითაროთ ბიზნეს გარემო, მოახდინოთ ტექნოლოგიური მოდერნიზაცია და ავამაღლოთ სერვისის სტანდარტები. ამ ხარდაჭერის ერთ-ერთი ასპექტი ასევე არის ენერგოეფექტურობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ამ კუთხით ბევრს ვაკეთებთ საქართველოში სხვადასხვა მიზეზის გამო. ერთ-ერთი მიზეზია გარემოს დაცვა, რადგან ენერგოეფექტურობა ენერგიის მოხმარების მწვანე გზაა და თავიდან გვაცილებს ენერგიის ჭარბ მოხმარებას. მეორეც რასაკვირველია, ეს კარგი ბიზნეს სტრატეგია, რადგან ფულის დაზოგვის საშუალებას გვაძლევს. Მეტი სარგებელი, ნაკლები დანახარჯი. ასეთია ევროკავშირის ენერგოეფექტურობის კამპანიის ლოზუნგი. ფაქტია, რომ ენერგოეფექტურობა დაზოგვის გარდა ისეთ საზოგადოებრივ სარგებელსაც იძლევა, როგორებიცაა ჰაერის ხარისხის გაუმჯობესება, ცხოვრების სტანდარტის ზრდა და ახალი სამუშაო ადგილების შექმნა.